Denishvili. Республикури партиис лидерисგან, რომელიც ჩვენ ჩაგვერთვება ზუსტად ერთ წამში. მოგესალმებით ბატონო დავით. ბატონო დავით, საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით. ბატონო დათო, გუშინდელი შეხვედრის შემდეგ გაირკვა, რომ პარტია ქართულოცნებასთან რესპუბლიკელები რაღაც შეთანხმების ორმხრივი ხელშეკრულების გაფორმებას აპირებთ. ამით კოალიციაში რაღაც რესპუბლიკური პარტიის განსაკუთრებულ პოზიციას უნდა გაესვას ხაზი? არა, რა თქმა უნდა, შეხვედრა გუშინ პარტია ქართული ოცნების ლიდერთან, გიორგი კვირიკაშვილთან, რესპუბლიკური პარტიის ლიდერების იყო ძალიან საქმიანი. ამ შეხვედრის დროს იყო ორმხრივი სურვილი იმისა, რომ ის ოთხწლიანი გამოცდილება, რაც ჯერ კიდევ ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლის პირველივე დღიდან დაწყებული აქვს ივანიშვილის პოლიტიკურ ძალას და რესპუბლიკურ პარტიას, იძლევა საშუალებას იმისას, რომ კარგად შევაფასოთ გამვლილი გზა და უფრო მეტი სიმჭიდროვისკენ გადავდგათ ნაბიჯებ. გაგახსენებთ, რომ ივანიშვილმა თქვა, რომ პირველ რიგში რესპუბლიკურ პარტიასთან მინდა პარტნიორობა. დღევანდელი პრემიერი, როცა პარლამენტში მას ამტკიცებდნენ, მან თქვა ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები, რომ საქართველოში იწყება ახალი პოლიტიკური რეალობა. საქართველოში დადგა ახალი პოლიტიკური რეალობა, ოპოზიციასთან ურთიერთობის ფორმა დღევანდელ პრემიერს, პარტია ქართული ოცნების დღევანდელ ლიდერს. განსხვავებული აქვს პრეზიდენტთან ურთიერთობა, ეკონომიკის საბჭოა, ეკონომიკაზე ძალიან ორიენტირებულია, ქვეყნის გარეთ ბრიუსელში კარგად კარგ შტაბეშტებას ტოვებს და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ მას გულშემატკივრობთ, ჩვენ მისთვის ხმა არ მიგვიცია ისე ყასიდად. ამიტომ როდესაც მისი მხრიდან არის ესეთი გადმოდგმული ნაბიჯი, ჩვენი მხრიდანაც არის შემხვედრი ნაბიჯი, როცა კვირიკაშვილი ამბობს, რომ განახლებული ქართული ოცნება წარდგება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში, ჩვენს რესპუბლიკელებს უდასტურებთ, რომელიც ისე დაცვართ განახლების პროცესში, რომ ჩვენც მზად ვართ ორპარტიული შეთანხმების რეჟიმში ვიყოთ. ბატონო დავით, მე რამდენიმე საეტაპო ვითარებას გავიხსენებ. თავიდან ბიზინა ივანიშვილმა შექმნა მრავალპარტიული ოპოზიციური პოლუსი. შემდეგ ეს მრავალპარტიული ოპოზიციური პოლუსი გახდა მრავალპარტიული ხელისუფლება. მაგრამ ხელისუფლების მრავალპარტიულობა ეტაპობრივად იყო ჯერ მხოლოდ პარლამენტში, საპარლამენტო უმრავლესობა მრავალპარტიული 2014-დან უკვე თვითმართველობებში, 2015-ის მაისიდან უკვე მთავრობაში, როცა სამი რესპუბლიკელი მინისტრი გახდა. და ამიტომ მას მერე ჩვენ გვაქვს და კვირიკაშვილმა ჩაიბარა ეს მემკვიდრეობა და დაადასტურა, რომ სამი რესპუბლიკელი მინისტრი და გაცილებით მეტი მინისტრი ქართული ოცნებიდან წარმოადგენენ ჩვენს კოალიციას, კოალიცია ქართულ ოცნებას აღმასრულებელი ხელისუფლების მთავრობის დონეზე. რა კი ჩვენ გვაქვს ურთიერ თანამშრომლობის ეს წარმატებული გამოცდილება, ამიტომ ახლა მორიგი ნაბიჯის გადადგმას ვაპირებთ წინ. მე მესმის, რომ პარტია ქართულ ოცნებაში, როცა წამყვანი ფიგურები ან ქვეყანაში არიყვნენ, ან აგერ ქუთაისში საპარლამენტო სხდომებზე იყვნენ, არ არიან ჯერ ინფორმირებული მათი ლიდერის, გიორგი კვირიკაშვილის, რესპუბლიკელებთან შეხვედრის პერიპეტიებით. ამიტომაც იყო დღეს, რომ ისინი ან არაკეთებდნენ კომენტარს, ან მათი კომენტარები იყო ისეთი, რომ რატო ერთ პარტიასთან ბუნდოვანი იყო მათი კომენტარები. გენერალური მდივნის განცხადება ვნახეთ, რომ ორ პარტიასთან არ მიმდინარეობს საქმე. კი, ბატონო დათო, კახი კალაძემაც თქვა, რომ სტრატეგიული შეთანხმება არ იქ. დიახ. ბატონო დავით, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს და მინდა კითხები დაგისვა. კახი კალაძემ თქვა, რომ სტრატეგიული შეთანხმება არ მიმდინარეობს. დიახ. ის ახალჩამოსულია, მე მგონი, ქვეყანაში წარმატებული ვიზიტი ჰქონდა და იმედია დამთავრდა ყოველგვარი საუბარი ახლა გასპრომის საქართველოს ექსპანსიაზე. და ალბათ მასაც არა აქვს ეს, მე შტაბეშტება კი არ მრჩება, რომ ქართული ოცნების ლიდერ პრემიერ გიორგი კვირიკაშვილს მისი პარტია საბოტაჟს უწყობს. რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ მისი პარტიის წამყვანი ფიგურები, ბატონო დავით,
Ну, албат, ძალიან мале იქნება. Бато Давид, бევრი შეკითხვა მინდა მოვასწრო. Информиრებული და მე დაიწყე. Бევრი შეკითხვა მინდა დაგისვა. უფრო 7 ურთიერთობები. ნება მიბოძე დაგისვა შეკითხვა ბატონო დავით. ესე იგი, ტარანა არის თვით გურულებს ესეთი გამონათქვა მიგვაქვს. თქვენ ორ პარტიულ სტრატეგიულ შეთანხმებაზე საუბრობთ, ორი პარტია, ორი მონაწილე ამ შეთანხმებისა. ტარანა არის თვით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია თანაბარი წონის ძალები არიან? პარტიის წონა იქნება რეიტინგით, მოლაპარაკე თავებით, მონაწილეობით პოლიტიკურ პროცესში. ეს არის თუ არა ორი თანაბარი ძალა? თუ აქედან ამ შეთანხმებაში, ამ პოლიტიკურ წონასწორობაში ერთ ძალას უფრო დიდი წილი აქვს და მეორეს ნაკლები? რა თქმა უნდა, პარტია ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო არის პირველი პარტია დღეს ხელისუფლებაში. საერთოდ რაკი ნუმერაცია ვახსენე, ძალიან მარტივ ჭეშმარიტებას ვეთქვი იმათ, ვისაც ეს წობა ჭირდება ამის განმარტება. ევროპულ კოალიციებში ეს არის ძალიან მარტივი რამ პოლიტიკურ ლექსიკონში ევროპაში. არის ეს, რომ კოალიციაში, ვისაც ყველაზე მეტი საპარლამენტო მანდატი აქვს, იმას ქვია პირველი პარტია. ვისაც მომდევნო რაოდენობა აქვს მანდატებს, იმას ქვია მეორე პარტია, მესამე და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივია, ეს პოლიტიკური ანაბანა ევროპაში. ხშირად ამბობენ პრემიერის პარტია პირველ პარტიაზე და პარლამენტის თავმჯდომარის პარტია, როგორც წესი, და ხშირად მეორე ნომერ პარტიაზე. დღეს ჩვენ აი ეს ვითარება გვაქვს პარლამენტშიც და მთავრობაშიც. ყველაზე მეტი წარმომადგენელი ყავს პარტია ქართულ ოცნებას და რესპუბლიკურ პარტიას პარლამენტშიც და მთავრობაშიც ყავს წარმომადგენლები. ორპარტიულია ჩვენი მთავრობა. რაც შეეხება მემკვიდრეობას, როგორც პარტია ქართული ოცნება, ისე რესპუბლიკური პარტია და ისე ყველა სხვა ჩვენი პარტნიორი პარტია კოალიციის 2012 წლის 1 ოქტომბრის მონაპოვრის, ანუ ბიზინა ივანიშვილის მიერ შექმნილი კოალიციის გამარჯვების, ივანიშვილის ხელმძღვანელობით მიღებული ხმების და პოლიტიკური წონის მემკვიდრეები ვართ. ეს მემკვიდრეობა დღეს ასეთია. ამიტომ მე, როდესაც ვლაპარაკობ პირველი, მეორე და ასე შემდეგ, აქ ვლაპარაკობ არა რაღაცა ხარისხობრივ შემადგენელზე, მე ვლაპარაკობ ევროპული ლექსიკონის ძალიან მარტივ ანაბანას. ბატონო დავით, შემდეგი შეკითხვა, სტრატეგიული შეთანხმება ახსენეთ? პარლამენტის თავმჯდომარის პარტია. დიახ, ბატონო დავით. ერთმანეთს ველაპარაკებ. სტრატეგიული, აჰა, გასაგებია. საერთოდ რანგით კონსტიტუციით მე მგონი პარლამენტის თავმჯდომარე უფრო მაღლა დგას პრემიერზე. ჩვენთან საპარლამენტო, ნახევრად საპარლამენტო რესპუბლიკაში ეს ისე. ეს ისე ლირიული გადახვევა იყო. სტრატეგიული შეთანხმება. არა, მასი არ არის. როგორ არ არის? ქვეყნის ლიდერი პრემიერია. გასაგებია. ქვეყნის ლიდერი. სტრატეგიული შეთანხმებაო. თავმჯდომარე პრეზიდენტს სulis ხოლმე ხანდახან ცოტა. კი ბატონო, სტრატეგიული შეთანხმებაო ახსენეთ. მე ბევრი მოვიძიე დღეს ვიკიპედიას, შეიძლება არ არის სანდოწყარო ან სხვადასხვა პოლიტიკურ რესურსებში, ინტერნეტში არის თუ არა კოალიციებს შორის სპეციალური კოალიციის შექმნიდან 4 წლის თავზე საჭირო დადებული რაღაცა კიდევ სტრატეგიული შეთანხმება. შეიძლება მე არ ვიცი როგორ მოძებნო ეს და ჩემი უნარების არარსებობის ბრალია, მაგრამ მე ესეთი ვერ მოვიძიე. სტრატეგიული შეთანხმება რა არის? იქნებ განმარტოთ უფრო კარგად, რა ხელშეკრულებაზე ან შეთანხმებაზეა ლაპარაკი? ეს იქნება მორატორიუმი რაღაც პირობებზე, ეს იქნება სამოქმედო გეგმა პარტიების, თუ ზოგადად აი ამ შეთანხმების ანალოგი თუ არსებობს და თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ, ზუსტად რა ტიპის ხელშეკრულება შეიძლება იყოს ეს? ნუე ჟალვა, რამდენი გიშრომია და ამ დროს ამაოდ გეკითხა და გეტყოდით. კოალიციური შეთანხმება უნდა გეძებნა ვიკიპედიაში. სტრატეგიული პარტნიორობა უნდა გეძებნა ვიკიპედიაში. ეგ გაქვთ უკვე, გაქვთ სტრატეგიული პარტნიორობა ახსენა პრემიერმა. კოალიციურ შეთანხმებაზე ვლაპარაკობ. რაც შეეხება კოალიციურ შეთანხმებას, რა თქმა უნდა, ეს არათუ არსებობს, ამის გარეშე ევროპაში კოალიციები ვერ იქმნება. ხო, მაგრამ ორპარტიული შეთანხმება ხომ იქნება? კოალიციის კოალიციის შემოალ, ეხა რასთან დაკავშირებს? ხო, გისმენთ. ბატონო, ორპარტიული შეთანხმება ხომ ითქვა? და ამ შეთანხმებაზე გარდა ამისა გაქვთ ეს შეთანხმება უკვე, როცა იქნებოდა ქართული ოცნება. ნატო წერია ეგ, დასავლური ორიენტაცია და ასე შემდეგ. ეთქობა რაღაც ახალია. ახალი დოკუმენტია როგორც ჩანს და აი რა არის, იქნებ განმარტო. ესე იგი, ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მოვდიოდით კოალიციურობის გაღმავებისკენ.
თქვი, რომ ჯერ მარტო პარლამენტი იყო კოალიციური უმრავლესობით, მერე თვითმართველობა კოალიციური, ეხლა მთავრობა არის კოალიციური. ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა. და ეს ძალიან კარგია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და რა კი ჩვენ ახლა უკვე იმ ეტაპზე ვართ, რომ ფაქტობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპები გამოვიარეთ და მივედით კოალიციურ ხელისუფლებამდე მთავრობის ჩათვლით. ეხლა უკვე ჩვენ მზად ვართ, ჯერ ორი პარტია, ქართული ოცნება მისი ლიდერის სახით და რესპუბლიკური პარტიაც მისი ლიდერის და ლიდერების სახით, გამოვთქვით ჩვენ მზაობა, რომ დავიწყოთ შეთანხმებები ამ ორ პარტიას შორის. რა თქმა უნდა, კოალიციის სხვა სუბიექტებთან ერთად იქნება მოაზრებული ჩვენი ერთობლივი საარჩევნო პოლიტიკური ორიენტირება. მაგალითად, მაგალითებს გეტყვით. ჩვენ თვითმართველობის რეფორმა ცოტა დაგვიმუხრუჭდა. მაგალითად, კანონით შეპირებული საშემოსავლო გადასახადის ნაწილი თვითმართველობებს არ მიუღიათ და ავირჩიეთ მერები და გამგებლები, საკრებულოები და გვყავს ესეთი ტერმინი არის მეტაფორული პოლიტიკური მშიერი მერი და გამგებელი, იმიტომ მას საკუთარი ფინანსები ძალიან ცოტა აქვს, თითქმის არა აქვს. ამიტომ საჭირო არის, რომ აი ეს შეჩერებული აუზის მდგომარეობაში თვითმართველობის რეფორმა კვეთრად ტემპები გავზარდოთ და 2017 წელს შევხვდეთ გაცილებით გამართული თვითმართველობით. საგარეო პოლიტიკურ კურსში, ქვეყნის უსაფრთხოებაში ყველაფერი ნორმალურად გვაქვს, მაგრამ თუ რაღაცა დეტალებია იქ, ეს დეტალები შევათანხმოთ და როდესაც უფრო უკეთ უნდა იყოს უზრუნველყოფილი, რომ პარტია, რომელიც იღებს ვალდებულებას მისი ლიდერის ხელმოწერის სახით ევროატლანტიკურ არჩევანზე, იქ უნდა არსებობდეს მექანიზმები კოალიციაში, რაც დღეს არ გვაქვს. როცა ის იგივე ლიდერი თუ ვინმე სხვა იმ პარტიის დეპუტატი თუ რაღაცა ეჭვის ქვეშ აყენებს ამ არჩევანს მისავე დადასტურებულს. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პასუხისმგებლობის საკითხები. ძალიან მნიშვნელოვანი არის ბევრი მიმართულება, ყველაფერი არ არის ასე აქტუალური. მდგრადი განვითარების კონცეფცია, როგორ ესმის ქართულ ოცნებას თუ რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენს ყველა სხვა პარტნიორს. რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების დღევანდელი ლიდერის განსაკუთრებული ავანგარდში ყოფნის პრეტენზიის მქონე განცხადება კი არ არის ვინმეს ჩვენი პარტნიორის მიმართ, რომელიმეს მიმართ ხელშემშველი, ხელშემწყობია. ეს ავანგარდი ხელშემწყობია, რომ ყველა პარტია იყოს წინ წამოწევის. სხვა შორის, ჩვენს პარტნიორ პარტიების პრობლემა არ დამინახავს მე დღეს. დაბნეულობა ჩანდა პარტია ქართული ოცნების დეპუტაციის ერთ ნაწილში. იმედი მაქვს და ეს ევალება ბუნებრი და ამის პასუხისმგებლობას იღებს პარტია ქართული ოცნების უკვე აღიარებული ლიდერი, პრემიერი ვირიკაშვილი, რომ ის საკუთარი პარტიის წამყვან ფიგურებს გაარკვევს. ბატონო დავით, მრეწველები, ბატონო დავით, მრეწველები თქვენი პარტნიორები არიან? ჩვენ არ ვიცით ბოლოში რა გამოგვივა, მაგრამ ბატონო, მრეწველები დღეს შეგიძლიათ თქვათ პირდაპირ ეთერში ხალხს უთხრათ, რომ მრეწველები არიან თქვენი პარტიის პარტნიორები? თქვენ ახსენეთ სხვა წევრები კოალიციის, რესპუბლიკურ პარტიას, გოგი ტოპაძის განცხადებების. არასოდეს რესპუბლიკურ პარტიას არ დაუსვამს საკითხი მრეწველების პარტნიორებს. ბატონო დავით, გოგი ტოპაძეს მრეწველთა პარტიის ყველა ლიდერმა დაუჭირა მხარი. ცხემალაძემას დაუჭირა და ბევრმა სხვამ და არც ერთი მრეწველი არ გამოსულა და არ გამიჯნულა თოფაძისგან. დღეს არის თუ არა რესპუბლიკელების პარტნიორი მრეწველთა პარტია, რომელიც ერთხმად უჭერს ხარს გოგი თოფაძეს? მრეწველთა პარტია ახლა რამდენმა ვერ წამოვეგები ახლა ამ ნაკლებად ეფექტურ პროვოკაციაზე. მარტივი შეკითხვაა ბატონო დავით. ჩალვა, მრეწველთა პარტია არის კოალიციის შემადგენელი სუბიექტი და არის თქვენი პარტნიორი. მრეწველთა პარტია არ ებრძვის კოალიციას და ნატოს. ნატოს ებრძვის მისი განცხადებებით ამ ფრაქციის ხელმძღვანელი გოგი თოფაძე და დღეს არ არის თოფაძის საკითხი აქტუალური. ალბათ თოფაძის საკითხი თუ რაიმე დოზით იქნება აქტუალური მხოლოდ მას შემდეგ, რაც იმედი მაქვს ძალიან მალე პროკურატურა გამოაცხადებს რა გამოიკვლია საგარეჯოს არჩევნებზე და მაღალი ალბათობით, როცა ითქვის, რომ და სხვანაირად ვერ წარმომედგენია, სხვა რა უნდა თქვას და იმედი მაქვს, რომ მალე ითქვის,
რომ საგარეჯოში კანონიერად ჩატარდა არჩევნები და ანუ პროკურატურა შეუერთდება სასამართლო ხელისუფლების და საარჩევნო ადმინისტრაციის დასკვნებს, აი ამის მერე მოვიკითხავ გოგი თოფაძეს, შევახსენებთ მაშინ, რომ ის ილიფსამებლური და დანაშაულის დაბრალების კამპანია, რაც მან წამოიწყო, როგორ არის მაგ საქმე? მე მოვიკითხა. ეს აქტუალური ჩვენთვის არის. ბატონო დავით, თქვენ და თქვენი პარტიის წევრები აი ამ ბოლო კონფლიქტის შეფასებისას ხას უსვამდით იმას, რომ ეს იყო დავა არა კოალიციის და უშოთ შიგნით პარტიებს შორის, არამედ დავა ევროატლანტიკური არჩევანის გამო. ეს განცხადებები გავდა თავისუფალი დემოკრატების შეფასებებს, როდესაც ისინი ტოვებდნენ კოალიციას. რესპუბლიკელებს მიგაჩნიათ, რომ ქვეყნის ეს პროევროპული არჩევანის გარანტორები საქართველოში მხოლოდ ლიბერალური იდეოლოგიის პარტიები ხართ, როგორიც არის რესპუბლიკელები და არა კონსერვატიული შეხედულებების პარტიები, როგორიც არიან თქვენი პარტნიორები, იგივე ფორუმი, კონსერვატორები. მე ვთვლი, რომ პრემიერ-მინისტრიც კონსერვატიული შეხედულება ის არის. პრემიერ-მინისტრი პარტია ქართული ოცნების ლიდერია და ქართულ ოცნებას დეკლარირებული აქვს სოციალ-დემოკრატიული მიმართულება, მაგრამ ევროპული ღირებულებების არის, სოციალ-დემოკრატებს არიან უფრო მარჯვნივ და უფრო მარცხნივ. მე ძალიან კაფიოთ მინდა ვთქვა, ყველა ჩვენი პარტნიორი არის ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანის ერთგული. მე ვიყავი კონსერვატორების ყრილობაზე და ვიყავი იქა, როგორც ჩემი პარტნიორი პარტიის ძალიან სოლიდურ ყრილობაზე და ევროპელი კონსერვატორების პრეზიდენტი და ვიცე-პრეზიდენტი იყვნენ ჩამოსული, რომლის წევრებიც არიან ქართველი კონსერვატორები ამ ევროპული საერთაშორისო გაერთიანების და ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ევროპული და ევროატლანტიკური ორიენტაციის პარტია არის ყველა, ვინც არის. არც ზურაბ თხემალაძეს არ უთქვამს ეჭვის ქვეშ, არასდროს დაუყენებია საჯარო რაიმე განცხადებაში არც ევროპული და არც ევროატლანტიკური არჩევანი. ეხლა მეგობარს გაემიჯნეთ, ხო, მე მისთვის არ მომითხოვია. ჩვენ არ გვაინტერესებს თოფაძე 6 ნოემბერს თქვა და გენმოდიფიცირებულ პროდუქტის თაობაზე კანონს მივიღებდა, წავალო, კანონი მიღებულია, თოფაძის პარლამენტშია, ეს მისი გადასაწყვეტია, ის სიტყვაში ასრულებს თუ სხვანაირად აცის მის მედებს, ეს ჩვენი საქმე არ არის. ბატონო დათო, ანუ ართულით ასე, ბატონო დათო, პოლიტკორექტულობა. დიახ, პოლიტკორექტულად ჩვენ თანამშრომლობთ ხუთივე. ბატონო დავით, და ბოლო შეკითხვა, ჩვენს შემდეგ, თქვენი სტუმრობის შემდეგ იქნება ძალიან საინტერესო განხილვა. არ ვიცი თქვენ ხართ თუ არა საქმის კურსში და ადენებთ თუ არა დებატებს ამ თემაზე, მათ შორის პარლამენტში. ახალი საგანი უნდა შემოიღონ მე და საზოგადოება, სადაც იმ გეგმის თანახმად და ჩვენ ვიცით, რომ განათლების სისტემა ეწყობა ლიბერალურ ღირებულებებზე, ესე წერია დოკუმენტში, უნდა ისწავლებოდეს ახალი საგანი შემწყნარებლობის სამოქალაქო განათლება თაობაზე, ტოლერანტობის თაობაზე, უცხოს მიღების თაობაზე და ასე შემდეგ. თქვენ თუ ხართ ამ დისკუსიების საქმის კურსში, თუ ადევნებით თვალყურს და თქვენი აზრი მინდა გავიგო აი ამ თემაზე, რომელიც ცხარე დებატების საგანი გახდება სულ რამოდენიმე წუთში ჩვენს სტუდიაში. მე უშუალო მონაწილე ამ დისკუსიების ჯერ არ ვარ, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელმა ფრიდონ საყვარელიძემ ძალიან კაფიოთ და მკვეთრად გამოხატა მისი პოზიციები და მხარდაჭერა ამ საგნის მიმართ. მე მინდა აღვნიშნო გიავოლსკის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის ძალიან კვალიფიციური გამოსვლა სწორედ ამ მიმართულების მხარდასაჭერად და პრემიერმა დღეს თავრობის ხდომა დაიწყო რესპუბლიკელებსა და ქართულ ოცნებას შორის და მთლიანად კოალიციაში ურთიერთობის კიდე უფრო დაახლოების თაობაზე, შეთანხმებებზე საუბრით და აგრეთვე ხარი დაუჭირა განათლების მინისტრს ერთმნიშვნელოვნად, რომ ეს საგანი უნდა ისწავლებოდეს ჩვენ სკოლებში. საერთოდ ფსევდოპატრიოტიზმი, მე პატრიოტიზმი არ მესწავლება რა, ფსევდოპატრიოტიზმი, ეს პატრიოტიზმის მტერია. ამიტომ ქიმერები, როდესაც დააბრალეს თამარ სანიკიძეს, რომ აი წიგნი არისო, ხალხ წიგნი არ უნახავს, რომელიც თურმე არ არსებობს, და ხელი მოაწერიეს ტელეფონის ზარებით ძალიან საპატივსაცემო ადამიანებს, ბოდიში მოიხადა, ბოდიში მოიხადა ვასაძემ, თომარაძემ და ვინც მაგ კამპანიის რაღაცა ავანგარდში არიან. მე ძალიან კმაყოფილი ვარ,
რომ ქართული ხელისუფლების ლიდერმა, კოალიციის და პარტია ქართული ოცნების ლიდერმა, ჩვენი რესპუბლიკელების წამყვანმა პარტნიორმა ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, გიორგი კვირიკაშვილმა ერთმნიშვნელოვნად განსაზღვრა ხარდაჭერა მთავრობისა. დიდი მადლობა. ამ მიმართულების მიმართ. ბატონო დათო, თქვენ კვირიკაშვილს განსაკუთრებით ახსენებთ, აი დღეს თქვის კვირიკაშვილის ოცნება, მე ვუბრუნდები ისევ ძველ თემას. კვირიკაშვილის ხსენება არის იმის ხაზგასმა, რომ ის არის თქვენთვის მთავარი პარტნიორი მაინც პარტია ქართულ ოცნებაში? Ну, კვირიკაშვილმა ბრძანა, რომ განახლება იქნება მისი პარტიის, განახლებული ოცნება იქნება, ანუ კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით ეს პარტია განახლების გზას დაადგება, ჩვეულებრივია, ყველა პარტია ადგას განახლების გზას. ჩვენ ოცნება მისი დამფუძნებლის დროიდან მოყოლებული ჩვენი პარტნიორი იყო, დღეს კვირიკაშვილია ამ პოლიტიკურ. დიდი მადლობა უკაცრავად, დიდი ბოდიში. ჩვეულებრივია მას. ანუ არ გამოარჩენ. სამუშაო ექნება. ბევრი სამუშაო ექნება საკუთარ პარტიაში. ამიტომ ჩვენ ქართული ოცნების ლიდერს დიდი მადლობა. მადლობ ჩვენ სარეკლამო პაუზის შემდეგ დაბრუნდება. დავით ბერძენიშვილი, პარლამენტის წევრი, რესპუბლიკური პარტიის. ჩვენ სარეკლამო პაუზის შემდეგ დაბრუნდება ძალიან საინტერესო თემით.